როგორც უკვე იცით, დავხატე ჰანგრიმენები და დღეს მივდივარ მათ სანახავად, რადგან ნახატი უნდა გადავცე. სხვადასხვა მიზეზებიდან გამომდინარე ჰანგრიმენების ხატვის დროს ზედმეტად გაიწელა, რაც დაახლოებით 2 თვეს შეადგენს. მე კი სწორედ 2 თვის წინ ერთ-ერთ ვლოგში ვახსენე მათი დახატვის შესახებ და ამ 2 თვის განმავლობაში, რაც კი ვიდეო დავდე, ყველგან მსგავსი კომენტარები იწერებოდა. და მეთქი ლუკა ცოტა დაუჩქარე. რა თქმა უნდა, არ არის მარტივი მოკლე დროში 3 პორტრეტი დახატო და ამას პლუს ხატვის ვიდეოც გადაიღო. შემდეგ ამის დაედითება, საუნდის მიხედვით გადაღება, ორიგინალური კადრების შექმნა, მოკლედ დიდ დროს მოითხოვს რა. ასევე ხშირი იყო კომენტარები თუ რატომ ცალ-ცალკე, რატომ დავხატე სამივე ჰანგრიმენის სათითაოდ და არა ერთად. ამის მიზეზი კი ძირითადად ის იყო, რომ გარკვეული ზომის ქაღალდზე ვერ ვატევდი სამ პიროვნებას, ხოლო დიდი ზომის ფორმატი იმიტომ არ ავიღე, რომ ხატვის დროს გადაღება ცოტათი მოუხერხებელი იყო რა. ამიტომაც მე ერჩივნა, რომ სამივე ცალ-ცალკე დამეხატა, რადგან ასე უფრო მიადვილდებოდა ეს ყოველივე. ალბათ შეამჩნიეთ, რომ ედიტინგის მხრივ ჩემი ვიდეოები მეტად განვითარდა, ამას კი ის ფაქტი მეტყველებს, რომ მსგავს ხერხებს ადრე არ ვიყენებდი. ვიყენებდი კი არა? არც მოფიქრდებოდა. და ვფიქრობ, რომ ჩემი სკილები ედიტინგში საკმაოდ განვითარდა. სხვათა შორის მგონი ჰანგრიმენების პორტრეტები ძალიან კარგი გამოვიდა, რასაც თქვენს მიერ დაწერილი კომენტარებიც ნათლად ადასტურებს. მართალია რაღაც შეცდომები არის, თუმცა მაგასაც აუცილებლად გამოვასწორებ. მგონი ეს ვლოგი ძალიან გაიჭიმა, არა და კიდევ მინდოდა რაღაცეების თქმა. თუმცა მოდი შევჩერდეთ, რადგან მე უკვე მივედი დანიშნულ ადგილას, სადაც უნდა შევხვდე ჰანგრიმენებს და გადავცე ნახატი. ჰანგრიმენებსაც შევხვდი საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ. ახლონა გავიცანი მთლიანი გუნდი და რამდენიმე ვიდეოც გადავიღეთ, რომლებიც ალბათ უკვე ნახეთ. ერთადერთი თორნიკეს ვერ შეხვდი, რადგან ჰანგრიმენი დროებით დატოვა. ეს ვიდეო კი მათ თავიანთ გვერდზე უდევთ. თუმცა თორნიკეს ნახატი მაინც დავუტოვე. მათ კი საბოლოოდ დავემშვიდობე და ახლა ჩემი საფირმო სიტყვების დროა. და ახლა კი დროა დავასახელო შემდეგი პიროვნება, ვისაც დავხატავ და გადავცემ ნახატს. და ეს არის რუსკა მაყაშვილი.